ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ 99 ხმით 3-ის წინააღმდეგ საქართველოს შესახებ კრიტიკული რეზოლუცია მიიღო. ახალი დოკუმენტით ძალაში რჩება წინა რეზოლუციით განსაზღვრული მოთხოვნები, ახალი სამართლიანი არჩევნების ჩატარებისა და პოლიტპატიმრების დაუყოვნებლივი გათავისუფლების შესახებ. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ არ მიიღო გადაწყვეტილება ქართული ოცნების დელეგაციის რწმუნებათა სიგელების არცნობასთან დაკავშირებით, თუმცა რეზოლუციაში ჩაწერა, რომ დემოკრატიული უკუსვლა ხელს ვერ შეუწყობს ქართული დელეგაციის რწმუნებათა სიგელების რატიფიცირებას, თუ კი ისინი სამომავლოდ ასამბლეის სესიას დაესწრებიან. პასეში რეზოლუციის მიღებას წინ უძღოდა დებატები, სადაც საბჭოს წევრებმა ივანიშვილის პარტია მკაცრად გააკრიტიკეს. სამოქალაქო საზოგადოებისთვის სივრცე სწრაფად ვიწროვდება. პარლამენტმა არ გააუქმა კანონი, რომელიც აქ ბევრი დისკუსიის საგანი იყო. ის ჩაანაცვლეს ფარას ქართული ვერსიით. მონიტორინგის კომიტეტმა ვენეციის კომისიას კანონზე მოსაზრების წარდგენას თხოვა. მხოლოდ ამ კვირაში ქართულმა ოცნებამ დაინიცირა ახალი კანონები, რომლებიც მოითხოვს, რომ ნებისმიერმა უცხოურმა დონორმა და ჩვენი საბჭოც შედის ამაში, ხელისუფლებას უნდა სთხოვოს ავტორიზაცია, სანამ გამოყოფს გრანტს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისთვის. ეს ვითარება არა მხოლოდ უქმნის საფრთხეს სამოქალაქო საზოგადოებას, არამედ რისკის ქვეშ აყენებს მის განგრძობ არსებობას. ყველაზე შემაშფოთებელია ხელისუფლების ქმედებები დემოკრატიული ოპოზიციის სრული სპექტრის აკრძალვის შესახებ. ოპოზიციის აკრძალვა სამოქალაქო საზოგადოებისა და დამოუკიდებელი მედიის შეზღუდვის მცდელობებთან ერთად არის სიგნალი საქართველოში ფუნქციური ავტოკრატიის ჩამოყალიბებაზე. April 1989. გაზაფხული 1989 წლის აპრილი, ხეები ყვავის ულამაზეს თბილისში. შოთა რუსთაველის გამზირზე ქართველები დგანან პარლამენტის წინ საქართველოს დროშებით, იბრძვიან დემოკრატიისთვის და თავისუფლებისთვის. 89 წლის ապრილში ღამის 4 საათზე მოსკოვმა გასცა ბრძანება, რომ თავს დასხმოდა ამ ადამიანებს. რუსი ჯარისკაცები სამხედრო ნიჩბებით ხელში თავს დაესხნენ მოქალაქეებს. მათ მოკლეს 20 ადამიანი, უმეტესად ქალები ნიჩბებით. ახლა რა ხდება? ისევ აპრილია 2025 წლის. ქართველები ისევ ქუჩებში დგანან პარლამენტთან და მათ ისევ უნდათ დემოკრატია და თავისუფალი საქართველო. მოსკოვი ისევ ესხმით თავს. ამჯერად არა რუსი ჯარისკაცების ხელით, არამედ მოსკოვის მარიონეტების ხელით, ივანიშვილის, კობახიძის და სხვების ხელით. ჩვენ აქ ვართ იმისთვის, რომ ხარი დაუჭიროთ ქართველ ხალხს. რეზოლუციის თანახმად ასამბლეა მოუწოდებს ევროპის საბჭოს წამებისა და არაადამიანური მოპყრობის საწინააღმდეგო კომიტეტს ეწვიოს საქართველოს სამუშაო ვიზიტით. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა მკაცრად გმობს ქართული ოცნების მიერ მიღებულ უცხოეთის აგენტების რეგისტრაციის აქტს. ასევე გმობს პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისიის მუშაობას და ოპოზიციური პარტიების აკრძალვის მუქარას. რეზოლუციაში საუბარია თვითმმართველობის არჩევნებზეც, რომელიც საბჭოს შეფასებით დობაზე დამყარებულ გარემოში ვერ ჩატარდება. ტექსტში საუბარია ქართული დამოუკიდებელი მედიის მძიმე მდგომარეობასა და საჯარო სამსახურებიდან პოლიტიკური ნიშნით თანამშრომლების გათავისუფლების პრაქტიკაზე. გარდა იმისა, რომ ოპოზიციის აკრძალვა სრულად არღვევს ქვეყნის მიერ ევროპის საბჭოს წესდების წინაშე აღებულ ვალდებულებას, ეს სამოქალაქო საზოგადოებისა და დამოუკიდებელი მედიისთვის სივრცის შეზღუდვასთან ერთად საქართველოში ავტოკრატიის დამყარებას ნიშნავს. ის თუ როგორ ვექცევით ოპოზიციას, როგორ ვეპყრობით მედიასა და სამოქალაქო საზოგადოებას, მთავარი კრიტერიუმია, რომლითაც ვაფასებთ ქვეყნის პროგრესს, ან ამ შემთხვევაში სერიოზულ უკუსვლას. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას აღადგინოს დიალოგი და თანამშრომლობა ასამბლეასთან და ევროპის საბჭოსთან. ჩვენ თანამშრომლობისთვის მზად ვართ. ეს არ არის ის ანგარიში, რომლის წარდგენაც გვინდა რომ გავაგრძელოთ. ანგარიში, რომლის წარდგენაც გვინდა არის ანგარიში პროგრესის შესახებ, ევროპის საბჭოსთან ურთიერთობების შესახებ და ანგარიში, სადაც დავინახავთ, რომ ჩვენი კოლეგები წამყვანი პარტიებიდან და ოპოზიციური პარტიებიდან აქ ამ დარბაზში იქნებიან ამის განსახილველად. არსებობდა გარკვეული იმედი ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით და შემიძლია განვაცხადო, როგორც სოციალისტების, დემოკრატებისა და მწვანეთა ჯგუფის ლიდერმა, რომ ისინი იყვნენ ჩვენი ჯგუფის წევრები, რომ ვცდილობდით გვემუშავა ერთად დიალოგის გზით სიტუაციის გასაუმჯობესებლად, მაგრამ ისინი სხვა მიმართულებით წავიდნენ. ევროპის საბჭოს წევრობა არის დემოკრატიის, ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესობის ვალდებულება და ეს არ ეხება გეოპოლიტიკას. ქართული ოცნების ზოგიერთი წევრი მეუბნებოდა, თქვენ გსურთ გადაწყვიტოთ რა მიმართულებით უნდა წავიდეთ. რა თქმა უნდა, არ მომწონს თუ ომის დამნაშავეების მეგობრები ხართ, მაგრამ თუ გსურთ პუტინის რუსეთის მეგობრები იყოთ, შეგიძლიათ იყოთ, მაგრამ ის რისი გაკეთებაც არ შეგიძლიათ, არის ამ ორგანიზაციის ფასეულობების და წესების ძირის გამოთხრა. თქვენ უნდა დაიცვათ ის, თუ თქვენ შეცვლით თქვენს ქვეყანას პუტინის რუსეთის მსგავსი მოდელის მიხედვით, მაშინ ჩვენ ერთად პრობლემები გვექნება და ეს არის აღწერილი ამ ანგარიში. იანვარში ჩვენ ძალიან მკაფიო მესიჯი გამოგიგზავნეთ. გთხოვთ დაბრუნდით, დაუბრუნდით ჩვენთან კონსტრუქციულ დიალოგს და მოდით ვიაროთ სწორი მიმართულებით ერთად, მაგრამ სამწუხაროდ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ საპირისპირო მოხდა. გთხოვთ საქართველოს ხელისუფლება, დაუბრუნდით ჩვენს გზას. ვფიქრობ, ახალი არჩევნები უნდა ჩაატაროთ, რადგან გჭირდებათ გარკვეული ახალი ლეგიტიმაცია. ჩვენ ვიხილეთ დარღვევები არჩევნების დროს. თქვენ უნდა გააკეთოთ ყველაფერი ძალადობის შესაჩერებლად და უნდა გაათავისუფლოთ პოლიტიკური პატიმრები.
რეზოლუციაში შეფასებულია ქართული ოცნების დელეგაციის გადაწყვეტილება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან გასვლის შესახებ. ტექსტში ვკითხულობთ, რომ ასამბლეის მუშაობაში იმ წევრების ჩართულობა, რომელთა რწმუნებათა სიგელები რატიფიცირებულია, არის ვალდებულება და არა არჩევანი. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესია სტრასბურგში 7 აპრილს გაიხსნა და 11 აპრილამდე გაგრძელდება. პასემ საქართველოს შესახებ კრიტიკული რეზოლუცია 29 იანვარსაც მიიღო, მაშინ ოცნების დელეგაციის წევრთა მანდატები გარკვეული დათქმებითა და შეზღუდული უფლებებით ცნეს. თუმცა ივანიშვილის პარტიამ კრიტიკული რეზოლუციის პასუხად მაშინ პროტესტის ნიშნად საბჭოში დელეგაციის ყოლის ერთადერთ დარჩენილ უფლებაზე უარი თავად თქვა.